მოგესალმებით ძვირფასო მშობლებო, ძვირფასო მსმენელებო, ჩვენო ერთგულო მაყურებლებო. ძალიან დიდ მადლობას გიხდით პირველ რიგში იმისთვის, რომ ჩვენს Facebook ვებგვერდს დღეს მილიონობით მაყურებელი ყავს. მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ინფორმაცია თქვენთვის. ვაკეში, ირაკლი აბაშიძის 15 ნომერში, სკოლა ჯეჯილში იხსნება ფრიდონ სულაბერიძის ცეკვის აკადემიის ახალი ფილიალი. ჯგუფს ერთმევა სახელად ფრიდონისეული. ბავშვთა მიღება დაწყებულია შეზღუდული რაოდენობით, 9-დან 12 წლამდე. ჩვენ შევასწავლით ქართულ ხალხურ ცეკვებს. მათ შორის იქნება ის გამორჩეული ცეკვები, რომლებიც მამაჩემმა შემასწავლა. აჭარული, ქართული და ქალაქური საცეკვაო ფოლკლორი. ჯგუფს ფრიდონისეული მუხემძღვანელებ პირადად მე. ჯგუფში მიიღებიან 15 გოგო და 30 ვაჟი. რეპეტიციები ჩატარდება ყოველ შაბათ კვირას. სურველებს ვთხოვთ 1 დეკემბრიდან შეავსოთ სარეგისტრაციო ფორმატი, რომელიც გამოქვეყნებული იქნება ჩვენს Facebook ვებგვერდზე. რეგისტრაცია დასრულდება 10 იანვარს. კასტინგი დანიშნულია 16-17 იანვარს 3 საათზე. გისურვებთ წარმატებებს მომავალ შეხვედრამდე. სკოლა ჯეჯილი.